გაერთიანდები ან თუ არა პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარე და მოქმედი პრეზიდენტი დავით უსუფაშვილი გიორგი მარგველაშვილს ღია წერილით მიმართავს პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარე. Ამბობს, რომ ქვეყანაში არსებული ვითარება რთულია და ერთადერთი გამოსავალი აღნიშნული სიტუაციის გამოსასწორებლად გაერთიანება. უსუფაშვილის თქმით, სახელმწიფოს მმართველი გუნდი ვერ პატრონობს, ნაციონალურ მოძრაობა არყევს და რუსეთი ანგრევს. როგორ აფასებენ შენების მოძრაობის ლიდერის შეთავაზებას საკანონმდებლო ორგანოში? ლუკა ხაჩიძე ესაუბრად დეპუტატებს ახლო პირდაპირ ეთერში გაგვეცნობს. ეხეთუნ აღნიშნულ შეთავაზებას დეპუტატები სკეპტიკურად უყურებენ და ამ სკეპტიციზმის მთავარი მიზეზი გახლავთ საქართველოს პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი. ქართული ოცნების დეპუტატები აცხადებენ, რომ მარგველაშვილი ამ დრომდე ვერ ჩამოყალიბდა თუ ვისი და რომელი პოლიტიკური პარტიის თამაში ითამაშოს. ზოგადად კი ქართულ ოცნებაში მიესალმებიან თუ პოლიტიკურ ველზე გამოჩნდება ახალი კონსტრუქციული პარტია. რაც შეეხება აღნიშნული გაერთიანების ინიციატორს დავით უსუფაშვილს, ქართული ოცნების დეპუტატები აცხადებენ, რომ უსუფაშვილი არის საკმაოდ გამოცდილი და წარმატებული პოლიტიკოსი, თუმცა აქვე დასცენენ, რომ მისი წარმატება დიდწილად განპირობებული იყო იმით, რომ პარლამენტის თავმჯდომარეობის დროს მას ზურგს ქართული ოცნება უმაგრებდა. ჩვენ ასევე ქართული ოცნების დეპუტატებს მიმართეთ კითხვით, შესაძლოა თუ არა, რომ აღნიშნული გაერთიანების კიდევ ერთი წევრი გახდეს უკვე ყოფილი პრემიერი გიორგი კვირიკაშვილი. ამ საკითხთან დაკავშირებით ქართული ოცნების დეპუტატებს ინფორმაცია არ აქვს, თუმცა განმარტავენ, რომ კვირიკაშვილმა ოფიციალურად დააფიქსირა საკუთარი სურვილი, რომ დაეტოვა ვინა პოლიტიკა და აღნიშნული გადაწყვეტილება მათ იმითაც გაამყარა, რომ დაწერა განცხადება და დატოვა ქართული ოცნება. თუკი ოპოზიციური ველი ჩალასულობა უფრო კონსტრუქციული და ჯანსაღი ოპოზიციური თქვა გაერთიანებთ, რა ფორმით იქნება მე ეს არ ვიცი. ეს რა თქმა უნდა ქართულ ოცნებასაც და ზოგადად ქართულ პოლიტიკურ ველსაც წაადგება. უსუფაშვილი რომ არის გამოცდილი პოლიტიკოსი, მე მას რა თქმა უნდა პატივს ვცემ, ვაღიარებ მის თქვა პოლიტიკურ მოღვაწეობას, კარგი პარლამენტის კარგი თავმჯდომარე, მაგრამ ცოტა სკეპტიკურად უყურებ მის ასე ვთქვათ მარგველაშვილთან პოლიტიკურ გაერთიანებას. ჩემი სკეპტიციზმი ასე ვთქვათ ამ გაერთიანებას შორის არის უფრო მარგველაშვილის მიმართულებით და ეს სკეპტიციზმი განპირობებულია მარგველაშვილის პოლიტიკური მოღვაწეობით, რომელიც დღემდე ვერ გაერკვა თუ რომელ პოლიტიკურ თამაშს და რომელ პოლიტიკურ გაერთიანებასთან ასე ვთქვათ ავითარებს საკუთარ კარიერას. კვირიკაშვილმა მე მგონი განცხადა და ხომ რა თქმა უნდა სხვა ადამიანზე ვერ ვიტყვი. რას აპირებს, როგორ აპირებს, ჯერჯერობით არ მგონი რა პოლიტიკაში აპირებდა ჩართო. უსუფაშვილი, მარგველაშვილი და ნებისმიერ სხვა ადამიანის დაინტერესებული პოლიტიკურ პროცესში იყოს, რაც მეტი ადამიანი იქნება პოლიტიკურ პროცესში, მით უკეთესი კონკურენციისთვის, მათ შორის ჩვენთვისაც, რომ უფრო მობილიზებული იქნებით. მაგრამ ამ ეტაპზე ხეთ ერთჯერობით, როგორც ხედავ, ქართულ ოცნებას ალტერნატივა არ აქვს და არ ექნება იმ შემთხვევაში, თუ შევასრულოთ ყველაფერს იმას, რაც ჩვენ შევპირდით ჩვენ მოსახლეობას. აღნიშნული განცხადებები კომიტეტების გაერთიანებული სხდომის დაწყებამდე გაკეთდა, სადაც კომიტეტების გაერთიანებული სხდომის წევრები განიხილავენ ახალ რეგლამენტს, რომელიც გულისხმობს, რომ უნდა გაიზარდოს პარლამენტის ზედამხედველობა. უფრო კონკრეტულად კი რეგლამენტი გულისხმობს, რომ პრემიერი გახდეს ვალდებული, რომ პარლამენტში მოვიდეს და დეპუტატებს მოახსენოს, თუ რა სიტუაცია არის შექმნილი კონკრეტულ სამინისტროებში. ამოცანა ერთ-ერთი მთავარი სხვა საკითხებთან ერთად ნამდვილად არის პარლამენტის საზედამხედველო ფუნქციის გააძლიერება. მე ვფიქრობ, რომ პარლამენტს თუ რამე ჭირდება, განსაკუთრებულად ჭირდება ის, რომ აკონტროლოს ანგარიშვალდებული ორგანოები, მათ შორის აღმასრულებელი ხელისუფლება, და ეს ყველაფერი მოხდეს საზოგადოებისთვის ღიად, ძალიან ცალსახად, ძალიან ხიულად. ვფიქრობ, რომ ეს მთავრობის და მთლიანად ხელისუფლების საქმიანობის ეფექტურობას ძალიან მნიშვნელოვნად გაზდის. ცვლილების ძირითადად არის გახლავთ პარლამენტის როლის გაძლიერება, ის რაც საკონსტიტუციო რეფორმით ჩვენ საბოლოოდ გადავედით, გადავდივართ უბრალოდ საპარლამენტო რესპუბლიკაზე, და ამ პირობებში პარლამენტის როლი, საზედამხედველო როლი მისი იქნება მკვეთრად ასე ვთქვათ გამჯობესებული და ამასაც საჭირო შესამცვლელებში და ასე აღნიშნული რეგლამენტი ყველა კომიტეტმა უნდა განიხილოს და პოზიტიური შეფასება მისცეს.